დასრულდა ერთიანი ეროვნული გამოცდების ერთი მნიშვნელოვანი ეტაპი საგამოცდო პროცესის გულისხმობ ამ შემთხვევაში ფიზიკის გამოცდით და ხელოვნების გამოცდით დავასრულეთ აბიტურიენტებისთვის საგამოცდო პროცესი, თუმცა ამ პროცესში თქვენ მოგეხსენებათ მონაწილეობას ღებულობდნენ პედაგოგები, ასევე მაგისტრობის მსურველები და სტუდენტებიც. Ძალიან მოკლე ინფორმაცია სტატისტიკის შესახებ, 36000-მდე აბიტურიენტი ღებულობდა მონაწილეობას, 20000-მდე პედაგოგი ღებულობდა მონაწილეობას, 12000-მდე მაგისტრობის მსურველი და დაახლოებით 5000-მდე სტუდენტი, რომელიც გრანტის გაუმჯობესების მიზნით ამ პროცესში იღებდა მონაწილეობას. ძალიან მნიშვნელოვანი ეტაპი გველის წინ, მე გულისხმობ უკვე გასწორების პროცესს და შედეგების გამოცხადებას და საბოლოო ჯამში სადღაც აგვისტოს 25-ისთვის ვარაუდობ საბოლოო დამთავრდება ეს პროცესი, ანუ მე გულისხმობ უკვე გრანტის განაწილებასაც აბიტურიენტებისთვის და ასევე ბუნებრივია ჩარიცხვების პროცესს.